არჩევნებმა ჩაიარა ძალიან ნაყოფიერად. წარმოდგენილი იყო სამი კანდიდატი საპროკურორო საბჭოს წევრად. სამივე იყო ღირსეული კანდიდატი, მათ წარმოადგინეს თავიანთი პროგრამა, რა და როგორ უნდა განახორციელონ საპროკურორო საბჭოში მათი მოღვაწეობის პერიოდში. პროკურორთა და გამომძიებელთა კონფერენციამ მიიღო გადაწყვეტილება და საპროკურორო საბჭოს წევრად არჩეული იქნა დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურორის მოადგილე თეიმურაზ ლომთაძე, რომელსაც აქვს პროკურატურაში მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება, ის 18 წელზე მეტია რაც მუშაობს პროკურატურაში. ვულოცავ მას ამ გამარჯვებას, ვულოცავ წარმატებას და დარწმუნებული ვარ, რომ მისი საქმიანობა ნაყოფიერი იქნება კონსტიტუციურ ორგანოში. პროკურორთა კონფერენციაზე წარმოდგენილი სამი კანდიდატიდან უმრავლესობამ ხმა მისცა თეიმურაზ ლომთაძეს. თეიმურაზ ლომთაძე გახლავთ კვალიფიციური, მრავალწლიანი გამოცდილების მქონე და ღირსეული კანდიდატი. დარწმუნებული ვარ, რომ თეიმურაზ ლომთაძე საპროკურორო საბჭოში მუშაობით მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს პროკურატურის დამოუკიდებლად, გამჭვირვალედ და ეფექტიანად ფუნქციონირებაში, პროკურატურის განვითარებასა და გაძლიერებაში. ამ პოზიციაზე არჩევა ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობა არის და მაქსიმალურად შევეცდები ჩემი საქმიანობა წავმართო იმგვარად, რომ ვიყო თითოეული პროკურორისა და გამომძიებლის წარმომადგენელი საპროკურორო საბჭოში. დიდი მადლობა მათ გამოცხადებულობისთვის და ყოველ წარმატებას ვუსურვებ.